ვამოწმებთ ამ დრომდე რა ხდება სავაჭრო ცენტრებში, ვიდრე ჩართვა შემოგთავაზებთ, გაგახსენებთ რა თქვა დღეს საელჩომ, ვებგვერდზე ამერიკის საელჩომ გამოაქვეყნა ტექსტი, მინდა რომ კიდევ ერთხელ გაგაცნოთ უცვლელად, თხოვთ იცოდეთ წეს ამერიკის საელჩო, რომ თბილისის სამ სავაჭრო ცენტრში აფეთქების საფრთხის შესახებ ცნობები გვაქვს, დასახელებულია სამი სავაჭრო ცენტრი, ეს არის East Point-ი, ეს არის გალერეა თბილისი და ეს არის თბილისი მოლი, საელჩო წერს რომ როგორც კი ექნება სიახლე დამატებითი ინფორმაცია შეგვატყობინებს საქართველოს მოქალაქეებს უпростоროდ ამ წუთში თბილისის მაცხოვრებლებს, ვინაიდან სამივე მოლი არის თბილისში. ფორმულამ დაიწყო ინფორმაციის გადამოწმება, როგორც გითხარით, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთანაც და მითითებულ მისამართებზეც. სუსმა გითხრა, რომ სპეციალური დანაყოფები მუშაობენ ცრუ შეტყობინებაზე, ეს სწორედ ასეთია მათი ფორმულირება, სწორედ ასეთი სახით მივიღეთ პასუხი, რომ დანაყოფები მუშაობენ ცრუ შეტყობინებაზე. ნუცა ბახუტაშვილს შავთავთ პირდაპირ ეთერში. ნუცა, შენ იმყოფებოდი სავაჭრო ცენტრებში, რა სურათი დაგვხვდა ადგილებზე და შენიშნე თუ არა იქ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლები ან საპოლიციო ძალების წარმომადგენლები? ხო, ჩვენ გავრცელებული ინფორმაციის შემდგომ გავემართეთ იმ მითითებულ ლოკაციებზე, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს განცხადებაში ჰქონდა მოყვანილი. ეს იყო სამი სავაჭრო ცენტრი, East Point-ი, გალერეა თბილისი და თბილისი მოლი. სამივე ლოკაცია გადავამოწმეთ და ვესაუბრეთ იქ მყოფ ადამიანებს, რომლებიც ამ დრომდე დაუბრკოლებლად გადაადგილდებიან როგორც მოლების გარე, ასევე შიდა პერიმეტრზე. მათ არანაირი გაფრთხილება ამ დრომდე არ მიუღიათ, მათ შორის არც ადგილობრივი დაცვის სამსახურის თანამშრომლებისგან და არც მოლების ადმინისტრაციისგან, როგორც მოგვიანებით გაირკვა, მოლებმა ეს ინფორმაცია თავადაც სოციალური ქსელებიდან ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მიერ გავრცელებული განცხადებიდან გაიგეს და ამის შესახებ რომელიმე სახელმწიფო უწყებას მათთან კომუნიკაცია არ ჰქონიათ. ერთ-ერთმა მოლმა, გალერეა თბილისმა თავად მიაწოდა ეს ინფორმაცია სახელმწიფო სტრუქტურებს და სთხოვა დახმარება და კოორდინირებული მუშაობა. არც ერთი სავაჭრო ცენტრიდან ევაკუაცია ადამიანების არ მომხდარა და როგორც გითხარით, გადაადგილება როგორც შიდა, ასევე გარე პერიმეტრზე მიმდინარეობს დაუბრკოლებლად, რაიმე ზომები არ მიუღიათ არც მოლის ადმინისტრაციის და დაცვის სამსახურის თანამშრომლებს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, მიუხედავად გავრცელებული განცხადების შინაარსის სიმძიმისა, არც ერთ მოლთან, არც სამართალდამცავი უწყების წარმომადგენლები და არც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლები ჩვენ არ შეგვინიშნავს, როგორც გითხარით, რამდენიმე გადამღები ჯგუფი უმუშაობდით სხვადასხვა ლოკაციაზე, თუმცა სამართალდამცველები არცად გვინახავს. საპატრულო პოლიციის თანამშრომლების მობილიზება შეინიშნებოდა მხოლოდ დადიანის ქუჩაზე, სავაჭრო ცენტრი ქარვასლას მიმდებარედ, სადაც კვირა დღეს კორპუსი ჩამოინგრა და ეს ლოკაცია არის გადაკეტილი მას შემდეგ პოლიციელების მიერ და ასევე ყვითელი ლენტით არის შემოსაზღვრული. დანარჩენი არც ერთ სავაჭრო ცენტრთან პოლიციელები არ ყოფილან. ჩვენ ვესაუბრეთ მოლებში შესულ და შემდგომ გამოსულ ადამიანებს და მათ თქვეს, რომ არანაირი გაფრთხილება ან რაიმე სახის მითითება ადმინისტრაციისგან და დაცვის სამსახურის თანამშრომლებისგან მათ იმის შესახებ, რომ შესაძლოა რამე საფრთხე არსებული იყო მოლის ტერიტორიაზე არ მიუღიათ. სრული სიმშვიდე არავის არაფერი არ უთქვამს, არც გაუფრთხილები ვართ, ანუ თუ რამე საფრთხე არსებობს, მინიმუმ უნდა გვწოდნოდა, რომ გაეფრთხილებინათ მოსახლეობა, რომელიც შეგნით არის ანხმოვანი სიგნალით ან რაღაცით არაფერია საერთოდ, თუმცა როცა ამერიკის საელჩო აკეთებს ესეთ განცხადებას, მინიმუმ უნდა იზრუნოს შენს მოქალაქეებზე და გააფრთხილოს შენი მოსახლეობა, თუმცა არაფერი ჯერჯერობით ძალიან წყნარად მშვიდად გადაადგილდება მოსახლეობა, მაგრამ არ ვიცი, თუ რამე არის მსგავსი, ალბათ მე გააკეთებენ რეაგირებას. არანაირი ინტერნეტში ვნახე უბრალოდ, რომ რაც ამერიკის საელჩოს დაუდია ბომბის შესახებ, მაგრამ აქ არაფერი არ მინახე, არ ვიცი. რა ხდება შიგნით, რომ აგიღწეროს პრობლემულად? ჩვეულებრივად მუშაობა და ადგილზეც რაიმე გაფრთხილება არ მიგიწევს? არა, არანაირი, ანუ გარეთ პოლიცია არის, მაგრამ შიგნით არაფერი არ მინახია. დასახელებული სამი მოლის ტერიტორიაზე ჩვენ სამართალდამცავი უწყების არც ერთი თანამშრომელი არ გვინახავს, თუმცა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა მალევე სოციალურ ქსელში განცხადება გაავრცელა, მათ თქვეს, რომ ისინი მუშაობენ მორიგი ცრუ შეტყობინების გავრცელებაზე. სუსის განცხადებაში ნათქვამი არის და მოწოდებული არის საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსების მისამართით, რომ სიფრთხილე გამოიჩინონ მსგავსი განცხადებების გაკეთებისას და პატივისცენ იმ უწყებებს, რომლებიც საკუთარი მოქალაქეების უსაფრთხოებაზე მუშაობენ.